მე მინდა საზოგადოებას და მედიას, ასე ვთქვათ, და არამხოლოდ მედიას, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ყველა დიპლომატიურ მისიას, რომელიც აკონტროლებს და მონიტორინგს უწევს წინა საარჩევნო მდგომარეობას, რომელიც არ არის ნამდვილად სახარბიელო, მივაწოდო ინფორმაცია, რომელიც გულისხმობს ჩვენს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრზე, ერთ-ერთ წევრზე, ხელვაჩაურის საკრებულოს წევრზე. Ვაჟა თავდგირიძეზე განხორციელებული ზეწოლის შესახებ. ბატონი თავდგირიძე უკვე თვეების განმავლობაში მკურნალობს ძალიან მძიმე დაავადებას, სიმსივნეს, და შესაბამისად ამ მძიმე დაავადების ფონზე მას მოუწია რამდენჯერმე საკრებულოს ხდომების გაცდენა. Სწორედ ამ დროს, როდესაც მან წარადგინა ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია, მათ შორის სამედიცინო დაწესებულებიდან, მინდა გითხრათ, რომ ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარე ნადიმ ვარშანიძე მიუხედავად ყველაფრისა ახორციელებს მასზე ზეწოლად. კერძოდ, მან დაიბარა ბატონი თავდგერიძე და უთხრა, რომ თუ იმ შემთხვევაში იგი დატოვებდა პარტია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, და იტყოდა, რომ იგი გამოდის ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, მას არ შეუწყდებოდა უფლებამოსილება როგორც საკრებულოს წევრს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ბატონი თავდგირიძე არ დატოვებდა ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენს პარტიას, მაშინ იგი გამოიყენებდა ყველა ბერკეტს არაკანონიერად, რათა მას მიუხედავად სამედიცინო ცნობებისა შეუწყდეს საკრებულოს წევრის უფლებამოსილება. Მე მინდა შეგახსენოთ, რომ და გავაფრთხილო ქართული ოცნების წარმომადგენლობა ხელვაჩაურში, ასევე ბატონი ვარშანიძე. Და ყველა ის ადამიანი, რომელიც არის უბრალოდ პარაზიტი, ქვეყანაში არსებული ძალიან მძიმე ოლიგარქიული რეჟიმის წარმომადგენელი, ახორციელებენ სუსის დაკვეთას და ახორციელებენ ზეწოლას ჩვენს წევრებზე. Არ გაბედოთ ზეწოლა, არ გაბედოთ ადამიანების დაშინება, არ გაბედოთ ის, რომ მსგავსად ბატონი თავდგირიძესა დაიბაროთ ჩვენი წევრები და უთხრათ მათ და ვითომ აიძულოთ, რომ დატოვონ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ერთგულად ემსახურებიან ძალიან დიდი ხანია უკვე საქართველოში საზოგადოებას და მათ შორის იმ ადგილობრივ თვითმმართველობას, სადაც ისინი არიან ჩვენი პარტიის ერთგული წევრები, გამოიარეს ძალიან დიდი გზა, ამიტომ შეეშვით სუსის დაკვეთების შესრულებას, შეეშვით ადამიანებს, რომლებიც არიან გადაწყვეტ ბრძოლაში ჩართულები და ნუ ახდენთ პარაზიტირებას სახელმწიფოს და საზოგადოების ხარჯზე. Არ გაბედოთ სიტყვა წამოგცდეთ ამ ადამიანის წინააღმდეგ, იმიტომ ეს დამთავრდება ძალიან ცუდად. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, თუ საკრებულოს თავმჯდომარე გააგრძელებს ზეწოლას ჩვენს წევრებზე, მაშინ ჩვენ მივმართავთ სხვა ხერხებს, ჩვენ მივმართავთ ასევე გარდა ამისა პარალელურად ყველა საერთაშორისო მისიას და მათ შორის იმ დამკვირვებლებს, რომლებიც აწარმოებენ, ასე ვთქვათ, ზედამხედველობას წინა საარჩევნო მდგომარეობაზე და მე შევახსენებ ქართულ ოცნების ყველა წარმომადგენელს, მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში. ნებისმიერი სახის ზეწოლა, ნებისმიერი სახის ესეთი მუქარა ჩვენს წევრებზე განიხილება, როგორც წინა საარჩევნო, ასე ვთქვათ, მოცემულობის და მდგომარეობის ძალიან მძიმე შეფასებად, ამიტომ შესაბამისად ვურჩევდი მათ თავი შეიკავონ, ვურჩევდი მათ შეასრულონ მათზე დაკისრებული მოვალეობები, როდესაც ხალხი უპატრონოდ ყავთ მიტოვებული და უკიდურესი გაჭირვება ქვეყანაში და დაანებონ თავი სუსის დავალებების შესრულებას. იმ შემთხვევაში, თუ ბატონი ვარშანიძე კიდევ გააგრძელებს ჩვენს წევრებზე ზეწოლას, მაშინ ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, მოცემულობით და შედეგით დასრულდება ეს ყველაფერი. ბაფრთხილებ ყველას, ვინც გადაწყვეტს, რომ მსგავსი უკანონო გადაწყვეტილება მიიღოს და დააშინონ ჩვენი წევრები. ეს არ გამოგივათ, უფრო მეტიც ძალიან ძიმედ შემოგებრუნდებათ მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობებში. დიდი მადლობა. ცილებას. არფეა. ეს არის. ეს მოხდება, ხა ლუსგანსის რეისები გადავამოწმენ და არც ერთი დამკვირვებლები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეფასება, რამდენს იბარებს და რამდენზე არის ეწოლა, ხო? ხა ეს შემთხვევით გუშტამი